მოგესალმებით ჩვენ ვერტგულო მაყურებელო. დიახ, მე ცოცხალი ვარ. ჩემი თოპი ჯერაც ისრის და არა მე არ ვიცი საიდან შეგიძლიათ გადმოწეროთ ეს თამაში. ერთადერთი რაც ვიცი დანამდვილებით, რომ ეს ვენატუსია და დღეს ჩვენი განხილული თვალის განხილვის ქვეშ მოიქცევა ძალიან ვიწრო ცნობილი საზოგადოების ფართო წრეში კატებისა და ქვიშის მოყვარული თამაშების თამაში. მოდით თავიდანვე დავიწყებ ყველაზე მნიშვნელოვანით. შევეცდები გავცე ყველასათვის საინტერესო კითხვაზე სწორი პასუხი. ყურადღებით შეკითხვა. გიორგი ნემსიყვერიძე ვაზისუბნის მესამე მიკროდან კითხულობს. თამაში როდის გამოვიდე? ხომ არ დაგაგვიანდათ? არა, არ დაგაგვიანდა. მაგრამ მადლობა რომ გითხეთ კი. ახლა კი სრულ მასშტაბიანად მივხედოთ საქმეს. ყოველწლიური ასასინების ქარხნული წარმოების შემდეგ Ubisoft-ი შეჩერდა, დააფიქრდა, ზურგი მოიფხანა და გადაწყვიტა, რომ თამაშთა სერია ჩიხში შევიდა. ყოველი ახალი ნაწილი მიზერულად იყო განსხვავებული წინამორბედისაგან და ზოგ შემთხვევაში უკან გადადგმული ნაბიჯიც იყო, ვიდრემ რაიმე სიახლის მომდან. მეორეს მხრივ, ერთი წელიწადი დროის თვალსაზრისით არ არის საკმარისი სრულად ახალი კონცეფციის რეალიზაციისთვის. ამიტომაც საკუთარი ახალ შემოქმედებას Ubisoft-მა გაცილებით მეტი დრო დაუთმო. ხოლო ქონდა ამ ყველაფერს აზრი, თუ ეს უბრალოდ მიზანმიმართული გრძელი წინასიტყვაობა, რათა ვიდეოს ხანგრძლივობა გავზარდო. ამაზე და არა მხოლოდ ცოტა მოგვიანებით. თამაშის უშუალო ანონსამდე ძალიან ბევრი ჭორი დადიოდა იმ გარემოსა და დროის შუალედის შესახებ, რომლის ფარგლებშიც მოხდებოდა თამაშის სიუჟეტის განვითარება. ყველაზე ცნობილი იაპონიისა და ჩინეთიდან დაწყებული, ყველაზე აბსურდული ვიეტნამითა და საქართველოს დამთავრებული. საბოლოო ჯამში კი არჩეულ იქნა ძველი ეგვიპტის თემატიკა, რომელიც ზოგს ცოტა ნაკლებად მოეწონა, ზოგს კი ცოტა მეტად. რაც უკვე თქვენი პირადი ფსიქიკური შეხედულების ამბავია პრინციპში. თუმცა გახსოვდეთ, რომ თუ არ მოგეძონათ, Ubisoft-ს ეს ძალიან ეწყინა. ასასინების თამაშთა სერია უპირველეს ყოვლისა ცნობილია საკუთარი შესაძლებლობებით შექმნას უნიკალური გარემო, რომელიც სავსეა ქრონოლოგიურად გამართლებული რეალური ისტორიული ფიგურებით, ცნობილი ფაქტებით, მოვლენებით და მასთან ასოცირებული იმ დროისათვის დამახასიათებელი ატრიბუტიკით. და რაც მთავარია, თამაშის ეს ასპექტი ყოველთვის ყველა ნაწილში მაღალ დონეზე არის შესრულებული. ყოველი ნაწილით Ubisoft-ი ცდილობს შექმნას არა მხოლოდ თამაში, არამედ ინტერაქტიული ენციკლოპედია, სადაც მოთამაშეს შესაძლებლობა აქვს ცოტა ხნით იცხოვროს მართალია გამოგონილ, მაგრამ რეალობასთან ახლოს მყოფ სამყაროში. Origins-იც, რასაკვირველია, არ არის გამონაკლისი. თამაშის სამყაროს ყოველი კუთხე კუნჯული ყვირის ტუტანხამონს, მუმიას, სკორპიონების მეფეს, მოსეს და სხვა მრავალ ქვიშასთან და თაგარამზესთან ასოცირებულ ახლო ასოციაციებს. აღსანიშნავია, რომ ეგვიპტე არ არის მხოლოდ უდაბნო და პირამიდები. მათ გარდა თამაში შეხვდებით ძალიან ბევრ მწვანე ბუნებით აღსავსე სხვადასხვა თვალწარმტაც ლოკაციებსაც, რომლებიც გაიძულებთ შეჩერდეთ. თვალს მდინარე ნილის წყალი დაალევინოთ, სპეციალურად ამისათვის განკუთვნილი ფოტომოდში შეხვიდეთ და დესკტოპის ფონის სურათების ჩამონათვალი კიდევ უფრო გაამსუღოთ. სამწუხაროდ, YouTube-ის ხარისხი მთლიანად ვერ გადმოსცემს წარმოდგენილი ძველი ეგვიპტის ნამდვილ სილამაზეს. მაგრამ თუ თქვენი სახლის ვედროიდი ვერ უშვებს Assassin's Creed Origins, ბრმა ხართ, ან თქვენ არ გაქვთ მის საყილად ფულები და გთქივათ ფეხის გულები შესაბამისად, მაშინ უბრალოდ შეგიძლიათ სიტყვაზე მენდოთ. ამ უზარმაზარ სამყაროში გადაადგილება შეგიძლიათ როგორც ერთგული ორით, ასევე მრავალი ჯიშის ცხენაკლებით, რომლებიც ერთმანისაგან განსხვავდებიან სიჩქარისა და წვის მაჩვენებლით, ან ბოლოს-დაბოლოს საომარი ეტლით. აღსანიშნავია, რომ გადაადგილების პირუტყვი აღჭურულია GPS ნავიგატორით, რის მეშვეობითაც ერთი ღილაკის მოსმით სინქრონ სახდენს Google Map-თან და შეუძლია პირდაპირ მიიყვანოთ რუკის ნებისმიერ წერტილსა თუ მიმდინარე აქტივობის ადგილას. აქედან გამომდინარე, სანამ თქვენ A პუნქტიდან B პუნქტისაკენ გადაადგილდებით, შეგიძლია დაისვენოთ, გეიმპადი გადადოთ და უბრალოდ დათბეთ წინათ ნახსენები ბუნების ბუნებრიობით.
დიდება ამონ რას და ამჯერად არ არის აუცილებელი მაღალ ფარდობების დაპყრობა სამყაროს ლოკაციების გასახსნელად, რაც წინა ნაწილების მომავებეზრებელ რუტინად და მრავალი დაცინის ობიექტად იყო ქცეული. Origin-ში იგრძნობა დეველოპერების სულისკვეთება, მათ შექმნეს ნამდვილად ცოცხალი სამყარო, რომელიც საკუთარი წესებით ცხოვრობს და მოთამაშესგან დამოუკიდებლად ვითარდება. Far Cry-ის გამოცდილებამ ახალ Assassin's Creed-ში შეძინა მრავალი სხვადასხვა ფაუნის წარმომადგენელი, რომლებზეც შეგიძლიათ ინადიროთ, გაათყავოთ და მოპოვებული რესურსებით შეუკეროთ პროტაგონისტს უკეთესი ამდანობის ხელსაბამი, მოძრავი ისრების ჩასალაგებელი ან განსხვავებული ეფექტის მქონე მანჟეტები. რა თქმა უნდა, არავინ არ გიზღუდავთ რესურსების ყიდვას, უშუალოდ ეგვიპტის ბარიგებისგან. თუმცა ეს იქნება პირდაპირი დარტყმა თქვენი საფულისათვის. გარდა რესურსებისა, ეგვიპტის მაღაზიათა ქსელში მოიპოვება ახალი მზა ტანისამოსი, წვრილი და ფართო იარაღების ფართო არჩევანი, ყველა ჯგუფის მეომრისათვის და ისრების კონა, რომლის ერთიანად გადატეხვა შეუძლებელიაო ნათქვამია. ყოველი ზემოთ ხსენებულის გათვალისწინებით შეიძლება მოგეჩინოთ, რომ მე თამაშს მხოლოდ ვაქებ და პრინციპში ეს ასეც იყო. უბრალოდ მე შევეცადე დადებითი მუხტი შემექმნა და მხოლოდ თამაშის პლუსებზე მელაპარაკა. თუმცა მინუსებიც, რომლებიც სერიის ამ ნაწილს აქვს და ჩემი შორს მჭრედელი თვალის მიღმა არ აღმოჩნდა, აუცილებლად მომავალში შეხვდებათ. თამაში იწყება კინემატოგრაფიული შავი ხაზებით, რომლებიდანაც წვრილად ჩანს თამაშის მთავარი გმირები: ბაჯახლო სპილოზე ამხედრებული ეგვიპტის ახალი ფარაონი და ლორეალის ახალი რეკლამა. ამ ყველაფერს მოყვება მოკლე ჩართვები, რომლებიც ერთი წელი გრძელდება. შემდეგ კი ჩვენ ვისმენთ მთავარი გმირისა და მხარ თეძოზე მწოლარე ყველის გამყიდველის იერზე მყოფ ეგვიპტელის სახელად რუჯეკის დიალოგს. ამ სასიამოვნო დიალოგიდან ვგებულობთ, რომ მთავარი გმირი არის სადომაზოსკენ მიდრეკილი მეჯაი. მას აქვს ძილის პრობლემები, რის გამოც ღამე ჩრდილებში იმალება. სამაგიეროდ კი სხვა ყველას უგვარებს ძილს, ვინც იმ საბედისწერო დღეს სივას მიდამოებში სუნთქავდა იმ სასოწარკვეთილ ჰაერს. რუჯეკის დაძინების მერე მთავარი გმირი ხვდება მის ძველს. ეს ეტაპი წარმოადგენს ერთგვარ ტუტორიალს, სადაც გაცნობენ, რომ დარტყმის ღილაკი ურტყამს დაცვის იცავს, ახტომის ღილაკი გაგეგვირდება და ხტუნავს და ასე შემდეგ. იდეაში ამ ყველაფრით დეველოპერები ცდილობენ წარმოაჩინონ პროტაგონისტის ხასიათი, რომლითაც ის მთელი თავისი ეგვიპტური იერსახესთან ერთად გეუბნებათ, რომ ის დედას დაუნდობელი გაუჩნდა და ყველა მტერს ვალიდოლში ამოვლებული ხმნით გაუშვებს სამარადჟამისო სიზმრებში. თუმცა მომავალში პერსონაჟი ამ კუთხით საერთოდ არ ვითარდება. პირიქით, ის უფრო რბილდება, ბავშვებს დამალობანასაც კი ეთამაშება და პაპირუსით ცხვირს იხოცავს ყოველ წამს, როდესაც შვილი ახსენდება. მაგრამ გონებ მე ცოტა გაუსწარი მოვლენებს. გარდა მთავარი გმირისა, თამაში შეხვდებით ბევრ სხვა პერსონაჟებს, როგორც რეალურად ისტორიის წიგნებში არსებულს, ასევე მხოლოდ Ubisoft-ის სცენარისტების ფურსლებზე გამოგონილს. მათ შორის არ შემიძლია არ გამოუყო მთავარი პროტაგონისტის ცოლი, რომლითაც ცოტახნით ვითამაშებთ კიდეც. ვითამაშებთ, ანუ ვამოძრავებთ, ანუ ვარბენთ და ვახტუნავებთ. ანუ არასწორი ასოციაციების აღმოხრის მიზნით გთხოვთ თვალი ადევნოთ ეკრანს. აია და დიახ, ასე დაარქვეს მას მშობლებმა. წარმოადგენს უფრო მდგრად გაწონასწორებულ ძლიერ დამოუკიდებელ ფემინისტ ქალს, რომელიც შესაძლოა ითქვას წარმოადგენს თამაშის სიუჟეტის მთავარ მომოძრავებელ ძალას. და მეჯერ მთავარ სიტყვას აღარ ვიტყვი. როდესაც მისი ქმარი ტირის, ის მოქმედებს. როდესაც მისი ქმარი გლოვობს, ის კლავს. და დამეჯერეთ კლავს ის საკმაოდ მნიშვნელოვან ფიგურებს. როცა რომ მისი ქმარი ეგვიპტის ორღობეში გველს, ჰიენას, ბეჰემოთს ან ნიანგს დაზდებს. იქნება შთაბეჭდილება, რომ დეველოპმენტის კონკრეტულ მომენტამდე აია იყო ჩაფიქრებული მთავარ გმირად. მაგრამ მერე ყველაფერი სხვანაირად წავიდა და საბოლოო ჯამში ჩვენ შეხვდა მისი ქმარი. მე კაცი ვარ დუპრობკა. ერთი კაბას ხალიცები ჩემებადე. ესეც აღარ დამანებო. ამასთანავე
თამაში თქვენ შეხვდებით ისეთ ცნობილ ფიგურებს, როგორებიცაა იულიუს ავრელიუს კეისარი, ავემას და არამონიკა ბელუჩი კლეოპატრას. ეს იყო და ეს პრინციპში რისი თქმაც მინდოდა ისტორიის შესახებ, რომელიც თამაში ძლიერ მხარეს ნამდვილად არ წარმოადგენს. რაც შეეხება დროის ხარჯვის პროცესს, იგივე გეიმპლეის. Tutorialis gavlis shemdeg garet gamoslisats chven kvteba trusikis zmakatsi, romelits sul orjer shekhteba tamashi daimaxsoret 40 saatiani gameplay-is miukhedavat. Mis saubridan chven vigebt rom tavar gmirs, kvia bike, is aris khalakidan sakhelat siva, mas arasodes ar siva da tmats ar tsviva. Misi tsaslis shemdeg ki sivas rtuli jami daudga. ადგილობრივ მაცხოვრებლებს არ ადგილობრივები ავიწროებენ, მათ ეგვიპტელობას ართმევენ და საერთოდაც მის წასვლამდე უდაბნოში ქვიშაც უფრო ქვიშისფერი იყო. იძულებითი პირველი მისიის შემდეგ კი თქვენს წინაშე გაიშლება მთელი ეგვიპტე, რომელიც შეგიძლიათ მოიაროთ. დაათვალიეროთ უნიკალური არქიტექტურა, დათკბეთ მდინარე ნილის გარშემო აბიბინებული ვირტუალური ბუნები და მოკვდეთ. ბერჯერ მოკვდეთ. იმიტომ რომ Ubisoft-ის ერთმა ჯგუფმა ჩათვალა რომ RPG ელემენტების დამატება ახალ Assassin's Creed-ში დადებით შედეგს გამოყოფდა. არასწორად არ გამიგოთ. RPG ელემენტები კარგია. თავარი გმირი ვითარდება, მოთამაშეც გრძნობს რომ მის ექსპლუატაციაში მყოფი პერსონაჟი იცვლება, ძლიერდება, წვერი ეზრდება, მაგრამ ის ფაქტი რომ ერთი ლეველით უფრო ძლიერი მოცინააღმდეგეს ხველება, ბაიკის ნახევარზე მეტ ციცოცხლეს ელვისებური სისტრაფით ასპობს. ძალიან გამაღიზიანებელი და ახლიდან დაწყების მაიძულებელია, რაც თამაშის დადებით აღქმაზე ნამდვილად არ მუშაობს. ფაქტიურად, თქვენ გეუბნებიან, აი ეს სამყარო შეგიძლია იარო, სადაც გაგიხარდება, მაგრამ არ შეგიძლია. ტელევიზორს უყურე, მაგრამ არ ჩართო. თამაში იყიდე, მაგრამ არ დააყენო. წყალი დალია, მაგრამ პირი არ გააღო. ხვდებით ხომ, საითკენ მიმყავს? თამაში მთელი თავის იარსით ირიბად გაიძლებთ ასრულოთ დამატებითი კვესტები. რადგანაც ამის გარეშე ფაქტიურად შორს ვერ წახვალთ. ციცოცხლის მაჩვენებელი პირდაპირ პროპორციულია ბაიკის ამჟამინდელი გამოცდილებისა. რაც მეტ გამოცდილებას მიიღებთ, მით უფრო ძლიერიც ხდებით, რაც პრინციპში ლოგიკურია კი. ასევე ყოველ ახალი ლეველის მიღწევისას თქვენ საფულეში ვარდება ერთი skill point-ი, რომელიც შეგიძლიათ დახარჯოთ ახალი ილეთების სასწავლად. რაც კიდევ უფრო გიქმნით ილუზიას, რომ კაცი თქვენგან განათღორცნი იბრუნებს ვითარ დანაჯორი. მაგრამ არა, ერთადერთი ჯორი იქნება თქვენ, ვინც ამ ყველაფერს დაუჯერებს. იმისათვის რომ რამე ძალაუფლება იგზნო აქაურ ნებისიზე, თქვენი ლეველი უნდა აღემატებოდეს მას 4-5 პუნქტით მაინც. წინააღმდეგ შემთხვევაში ღია კონფრონტაცია ბაიკისთვის სავალალოდ დამთავრდება. თუმცა არავინ არ გიზღუდავთ მიმართოთ სტელს და პირადად გარცვნილ Far Cry-დან დაკოპირებულ ფრინველს, სახელად სენდუ. ფრინველი მოგინიშნავთ თითოეულ მოწინააღმდეგე ჯარისკაცს. გიჩვენებთ მის ლეველს, პოზიციას ჯარში, ცოლის დაბადების დღეს და სხვა მრავალ მნიშვნელოვან ინფორმაციას, რაც დაგეხმარებათ პარტიზანული ომის განხორციელებაში. ბუჩქების გამოყენებით, რაღაც თქმა უნდა. ბაიკი ქრება, ჩნდება, ხმაურობს, რათა მოიტყუოს მოწინააღმდეგე სუპოსტატი და შემდეგ იყენებს ერთადერთ მოქმედ მიდგომას. დაარტყი და გაიქეცი, როგორც თოლია, სიცოცხლესა მოერიდე, აღარ ჰქონია. შეგახსენებთ, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ ჩემი სუბიექტური აზრია, მაგრამ ჩემი ღრმა აზრით RPG სისტემა ახალ Assassin's Creed-ში არ მუშაობს. ან არ მუშაობს ისე, როგორც ეს თავდაპირველად ჩაიფიქრეს მისმა შემქმნელებმა. 9-ზე 9-ია, რომელ თამაშთა სერიაზე აკეთებდა Ubisoft-ი აქცენტს, მაგრამ თუ ხსენებელში RPG სისტემა ახსნილია იმით, რომ პარდონ, თამაშის მთავარი არსი არის პერსონაჟის შენთავზე მორგება, დიალოგების არჩევა და სიუჟეტი ვითარდება ისე, როგორც უშუალოდ მოთამაშე გადაწყვეტს მას. ის წყვეტს თუ რა კუთხით განავითაროს საკუთარი პერსონაჟი, რადგანაც ის ასოცირებს საკუთარ თავს ამ პერსონაჟთან. აქ ის ყველაფერი არ მუშაობს, რადგანაც RPG ელემენტები უბრალოდ გაშორებ სიუჟეტურ მისიებს. და გაიძულებთ ასრულოთ დამატებითი მისიები, რაც კვლავ გიქმნით არჩევნის ილუზიას. დიახ, საით კვესტები ამჯერად არ წარმოადგენს უაზრო დროის ხარჯვას. თითოეული მათგანი დადგმულია, აღჭურვილია საკუთარი დიალოგებით, ისტორიის ფრაგმენტებით, მაგრამ ნებისმიერი მათგანი დიდად ჩამოვარდება დადგმით მთავარი ისტორიის მომოძრავებელ მისიებს. რა თქმა უნდა, თქვენ შორის გამოჩნდება ადამიანი, ვინც დაწერს, რომ ეს ყველაფერი სირთულის გამოა, ბრა, და აი სირთულე კი აი მოტივაციას გაძლევს.
მეთუ სირთულეს შეგრძნება მომწყურდა, საინსტალაციოს გაშვება და დაახლოებით 15 წუთი მაშორებს Souls სერიის სამყაროსგან, რომელიც დამიჯერეთ გაცილებით მეტ სირთულეების დაძლევასთან ასოცირებულ ემოციურ სიამოვნებას მომანიჭებს, ვიდრე ჩვენი დღევანდელი განხილვის სხვერვლი. რადგანაც Souls სერია ვახსენეთ, არ შემიძლია არ აღვნიშნო მასთან მსგავსებაც. როგორც Dark Souls-ში, აქაც თქვენ გაქვთ ორი ღილაკი: გამოყოფილი სწრაფი, მაგრამ სუსტი და ძლიერი, მაგრამ ნელი დარტყმისათვის. ასევე ბაეკი აღჭურულია თავდაცვისათვის გამოყოფილი ფარით, რომელსაც ის აქტიურად იყენებს კონტრშეტევებისთვისაც. გონი ეს ანიმაცია სადღაც მინახავს. ბაეკი მეჯაია, შესაბამისად ის ფლობს საკმაოდ ფართო არსენალს, რომელშიც შედის ხმლები, დანები, ნაჯახები, გასაშლელი წვეტიანი ჯოხები და მრავალი სხვა. ამ ფართო არჩევანს კი ის ფართოდ იყენებს მაღალმოტივირებულ, დაბალკვალიფიცირებულ ჯარისკაცების წინააღმდეგ. მოწინააღმდეგე სუპოსტატებთან შერკინებები, წინა ნაწილთან შედარებით, აღარ არის შემოფარგლული მხოლოდ დროის სწორი მომენტის დაჭერით. მოწინააღმდეგეები აღარ ელოდებიან ერთმანეთს შეტევისას და აქტიურად იყენებენ რიცხობრივ უპირატესობას. ამას დამატებული ისრები, რომლებიც უმეტესწილად ყველა მხრიდან ერჯობა ბაეკის კიდურებს. როგორც მიხვდით, ბრძოლა ამჯერად გაცილებით რთულია, რაც ერთი შეხედვით კარგია და ღირსშესანიშნავ წინსვლას წარმოადგენს სერიისათვის. მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. მიუხედავად იმისა, რომ ბრძოლის სცენები ამჯერად უფრო ლოგიკურია და მოითხოვს მეტ ფიქრს და სტრატეგიას, მათ საგრძნობლად დაკარგეს კინემატოგრაფიულობა. შედარებისათვის შეიძლება მოიყვანოთ სერიის წინა ნაწილები. თითოეულ იარაღს აქვს 2-3 დამამთავრებელი ანიმაცია. ეს გამრავლებული 2-ზე, რადგანაც ორი სახის მოწინააღმდეგეს ხვდებით, და ეს არ იქნება 30% იმ ანიმაციათა რაოდენობისა, რომელიც ჰქონდა წინა ნაწილებში. რომ არაფერი ვთქვათ კონტექსტურად დამოკიდებულ ანიმაციებზე, როდესაც პროტაგონისტი იმყოფებოდა კედლის ან რაიმე სხვა გამოყენებად ნივთის მახლობლად. ახლო კონტაქტის იარაღების გარდა, ბაეკი აქტიურად იღენებს მშვილდისარს, რომლის რამოდენიმე ვარიაცია წარმოდგენილი თამაში. მათ შორისაა მშვილდი ავტომატი, მშვილდი ვინჩესტერი, მშვილდი სნაიპერი და უბერ-ბუბერ, თვით დამიზნებადი ნანოტექნოლოგიური ისარი. რა გაცო, რა საინტერესო, აბირდაპირ როგორ მაიფიქრებენ ხომ ეგეთ რამეს? თამაში მრავლად მორწყულია მისტიური ამბებით, რომელიც პირდაპირ თუ ირიბად დაკავშირებულია ძველ ეგვიპტურ ღმერთებთან და მათ შესახებ მითებთან. თავგადასავალის მანძილზე ბაეკი მიაგნებს არაერთ საინტერესო ადგილს, სადაც ერთგვარი პაზლის ამოხსნის შემთხვევაში დაჯილდოვდება განსაკუთრებული ლეგენდარული იარაღით, მანუსკრიპტით ან კაპიკი ფულით. რომ შევაჯამოთ, Assassin's Creed Origins არის უზარმაზარი თამაში. ამასთანავე მას თან ახლავს უამრავი პატარა დეტალი, რომელიც რეალურად გათვალისწინებულია დეველოპერების მხრიდან, მაგრამ პრაქტიკულად შესაძლოა თქვენს ყურადღების მიღმა აღმოჩნდეს. უნდა ვაღიაროთ, რომ თამაშთა სერიის ამ ნაწილმა ფაქტიურად ჩაუყარა საფუძველი ახალ მიმართულებას, რომელიც მომავალში რასაკვირველია კიდევ უფრო დაიხვეწება. ჩვენ ღაის დაგვრჩენია დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. 1080p-სა და 60fps-ს გისურვებთ. თქვენთვის ღამეს ათენებდა გოგა. ნახვამდის.